ბატონო გიორგი არის ჩვენი ღვაწლმოსილი პედაგოგი, რომელიც უკვე 35 წელზე მეტი მუშაობს სკოლაში და ეხმარება უნარ შეზღუდულ ბავშვებს, რომ მიიღონ სრულყოფილი განათლება. ჩვენი სამინისტრო, საქართველოს მთავრობა, საქართველოს პრეზიდენტი ყოველთვის იქნება ისეთი მასწავლებლების გვერდში, ყოველთვის ჩვენ დავეხმარებით მათ. ამ ადამიანებმა ააშენეს ჩვენი ქვეყანა და აკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ ყველა ბავშვს ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ მიიღოს განათლება.